პიცა თუ ხაჭაპური? ამ კითხვას ალბათ ბევრჯერ გაიგონებით და რა თქმა უნდა მეც ჩემი პასუხი მაქვს, რომელსაც დაუპატიჟებელი სტუმრების წინა ეპიზოდში ნახავთ. მაგრამ რაც შეეხება დღევანდელ დღეს, დღეს ჩვენი მიზანია ქალაქში საუკეთესო პიცა ვიპოვოთ. აბა გოგონებო და ბიჭებო, პიცა თუ ხაჭაპური? ხაჭაპური. პიცა, პიცა რა. მოკლედ გეგმა ესეთია, მივდივართ ჩვენს ფავორიტ პიცერიებში და მოგვაქვს პიცა. ოღონდ შევთანხმდეთ რომ ერთი სახეობის პიცა იყოს და მოდი მარგარიტა იყოს, კლასიკური, რა თქო, ობიექტური იქნება. შემდეგ ბრმად შევაფასებ, დავწერთ ქულებს და ნახავთ რომელი პიცა იქნება საუკეთესო. და ვისიც ყველაზე ეს იქნება. დაან მარტივია, გვექნება სასჯელი, რომელსაც იმ ადამიანთან ერთად მოვიფიქრებ, რომელიც პირველი მომიტანს პიცას. ხო მარტივია? ძალიან მარტივეცია. გამოსადეთ კამერები, მოემზადეთ. მე ავითვლი 3 2 1. აბა თქვენიცით. პიცებს ველოდები. მოკლედ გამოვიძახე ახლა ტაქსი მეგობრებო, ველოდები მოვა 2 საათში და უნდა გავიქცეთ ჩემს ფავორიტ პიცერიაში და ვნახოთ რა დიდი ივენტი მაქვს და გავიმარჯვებ და ამ ყველაფერს, ნუ ვიდეოში რა თქმა უნდა გაიგებ. ეი დაუდები ხა ჩემ ტაქს 200 დაახლოებით, ესე სამწუთში. ნანა როგორ უნდა დაგვეციოს? არა, ნანასაც უნდა დავასწრე, მინა შანსი არ არის. მოკლედ მე ავირჩი აქვე რესტორანი Ground 84. აწერიათ რომ მილანური სამზარეულო აქვს და იმედია ძალიან გემრიელი პიცა ექნებათ, იმიტომ რომ მე არ გამისინჯავს და რეკომენდაციით მოვდივარ. იქიდან გამომდინარე რომ ახლოს მივდივარ, რა თქმა უნდა, ფიქრობ რომ მე მომიწევს სასჯელის არჩევა. მოკლედ მე ავირჩიე აცა, რომელიც გაგარინზია და როგორც მიჩიეს ძალიან კარგ პიცებს აკეთებენ და ნახოთ წესით მარგარიტაშიც უნდა იბაშკაცონ კარგად. ზოგადად პიცა დიდად არ მიყვარს, ხაჭაპური მეჩვენია, მაგრამ ნახოთ რაიმე თუ შემიცვლის ისეთ გემოვნებას და ისეთ ძალიან მაგარ პიცას თუ აღმოვაჩენთ დღეს. We don't have takeaway. We should dine here? Yes, we don't have takeaway. How can I help you? Look how. You can sit on the table, eat one piece, okay, and call me 10 minutes. I want to take away. Like this, I can help you. Otherwise, I cannot, okay, you know? როგორც მითხეს 15-20 წუთი მაქსიმუმ დაშჭირდება ჩემს პიცას. ალფრედოში ესე რაღაც ხდა რომ შევედით ერთი მარგარიტა მინამეთ და თეიქევეი არ გვაქვს და ეგეთ რაღაც შევთავაზეთ რომ აქო დაჭექითო, შეუკეთეთო, ერთ ჩაკმიჩეთო და ელოდეთო ვითომ უნდა გაიქცეთო და ეგრე გამოგატანთო. რა ანუ თითქოს გამოსავლი შევთავაზე. აი უბრალოდ ეხა დრო შევდაუწებოდი და მაგას ვერ გავუკეთებ და გადმოვედით აქეთ, შეიძლება არანაკლებში, არ ვიცი, არ გამიშვიოს, მაგრამ ფორსმაჟორში ესე მოგვი და ნახოთ აქ როგორი პიცა იქნება. ამ პიცას უნდა წავსდგე მე, ესე იგი ჩემი დაძმების, ჩემი მეგობრების, ჩემი ნათესაობის ნაში, აბა ვნახოთ რა გამოვა. მოკლედ ძალიან ცოტა რამ არსებობს იმაზე ცუდი შეგრძნება, ვიდრე ის რომ მაგრატქშია, საჭმელი შეკვეთილი გაქვს, ელოდები და არ სადარჩანს. იმედი მაქვს მალე გვაღირსებენ. გიო, ისე შენი საყვარელი პიცა რომელია? კაპრიჩოზა. რატომ? აუ ბავშვობაში პირველად ეგ გავსინჯე და იმის მერე ეგ მომწო. ჩემი საყვარელი პიცა არის? არ ვიცი. ხაჭაპური არის ჩემს საყვარელი პიცა. მოკლედ ესეთი კაი თავგადასავალი გადამხდა ახლა რა. მე ვალარის სასანამის გადახდის თემა გაიწელა ცოტა რა. ხოდა ამასობაში ცოტა ახლა წავიჭარა ეს ისა და თურმე აღმოჩნდა ეს ვალარე საქართველოს უმეტეს მასწავლე და პლუს მეგრელიც. და ეს რო გაიგო და რაღაცა გავხარდა რა მაგარიაო და შენო ჩენგანო მაშინ 20%-იანი ფასდაკლებაო და ესე გამომიშვეს პედნიერი. შენობაში 20 წუთი ჩაეტინენ და მეც აი მოვედი უკვე. 20 წუთი და 20 წუთი იყოს უბრალოდ დროს პლუს. ხო დავით ტაქს დავით. მოკეთეს ასე ავიღეთ პიცა და წავედით ჩვენს ადგილას. მე მგონი პიცისუნის მეცა. პირველი მოვედი. მოხვედი, მოხვედი. ჩემი Ground 84-ს მოვიტანე. ოკეი, ამას არ გავხსნი, ხა პიცა თავის გზას გავუყენოთ და მე და შენ ვითამაშოთ კონჰოლი. მეგობრებო, შეგახსენებთ რომ ჩემი არხის გენერალური სპონსორია ევროპაბეთი. ეხლა კი მე და ნანა ვითამაშებთ კონჰოლს და ვინც მოიგებს იმას ექნება გადაწყვეტილების და მოფიქრების უფლება თუ რა იყოს სასჯელი. მე მგონი გაწყობს. მაწყობს უბრალოდ არასდროს არ ვითამაშია ეს და იმედია ბედი გაიგო. ერთი ორჯერ მისროლია. ვინც პირველი ჩააგდებს, ის იგებს. კლასისტვის. ე! ვა, მომაწოდე. ეხა უყურე. იე! მე შანსი მივეცისმაო რა გავაკეთე. რა შეეხება სასჯელს? თქვენ სამში, ვისაც ყველაზე ცუდი პიცა იქნება, ანუ ნაკრებულს დააგროვებს, იმედია შენ არა. მოუწევს რომ საკუთარი მოტანილი პიცა, თევზის კონსერვ მოსხმული, თევზიანად მიიღოს ჩვენს თვალწინ. აა, გაინტერესებს როგორი იქნება? კარგი, დაველოდოთ ახლა იოანეს და გიორგის და დავწყოთ. 5 hours later. მოუდი დანიშნულებს ადგილას. მე ვფიქრობ, რომ ნანა შესულია და სასჯელზე ფიქრობს. მოუდით, არ ვიცი, პირველი ბოლო, მეორე შუა ზღვაზე, ალბათ ბოლო. მოდი ხანი დამჭირდა და მაგრამ გამარჯვების იმედით პირველი ბოლო იქნება რა აზრი აქ. მოსხედით მეგობრებო, თავი პარლამენტში მგონი
გენია, გენია ვიცი. დიახ, დიახ ბატონო გიორგი. ეხა მითხარით როგორი თავ გადასავალი იყო? აი იოანე, შენგან დავიწყო. მე მოკლედ პასაში მივედი და იქ გადახდის თემა ცოტა გაიწელა, ხო და იმ პერიოდში რაღაც წავიჭერარი რა მე და მოლარე და რაღაცა თუმე აღმოჩნდა ეს გოგო, ჩემი უნივერსიტეტელი და თან მეგრელიც. რაში გამოგადგა? იმაში გამომადგა 20%-იან ფასაკლება გამიკეთა. ო, მე დაიზოგა. ანუ რა დაждდა? 18 ლარი დამიჯდა მე იდეაში გადახმთ ლენა. ხო, ნანა, შენ? შენ რას უთქვი? მე არაფერი ფასდაკლება არ გამიკეთეს, არავინ ნაცნობიერი იყო, მაგრამ აქვე ვიყავი, გვერდზე გადავირბინე, უცებ გრაუნდ 84 ქვია და 22 ლარი გადავიხადე მე. გიო, შენ თავგადასავალი რა იყო? იმიტომ რომ ყველაზე მე სადაც მე სადაც მივიდი, მივედი იქ და ძალიან უფრო წკაობა ეს ახველია და რაღაცა და ვიყავი. აბაშიძე ხო და ამ ჩემერციან მახლა და what? მოკლედ ხო ის ინგლისურენოვანი სტაფი დავხვდა, take away არ გვაქვსო. იქით 100 მეტრში იმ პიცერიაზეც ჰქონდა გაგონილი. ხო, რა იყო რა პიცერია? Caldo, CALDO. Okay. ხო და რა ვიქ ძალიან კაი, იქ გვიცნესავით, მაგრამ ფასაკლებ არავის არ გავკეთებია. ფასი 28 ლარი. ანუ ყველაზე ძვირი გადაიხადა გიორგიმ და ყველაზე იაფი იოანემ ამ შემთხვევაში. და დროის ამბავში ალბათ 3 წუთში გამიკეთეს მე. მე 20 წუთი დაშიდა ჩემს. რა 3 წუთში ეკეთეს? რა უნდა მარგარიტას რა უნდა? 3 წუთში ამათ 20%-იან ფასდაკლება გაიკეთა? წარმოიდგინე, ერთი 10-15 წუთი დროდარჩენილიყო, უფასო წამოიღებდა. ესე შეგახსენებთ, ესე იგი ძალიან მარტივია. თქვენ იკეთებთ თვალზე თვალსახოვებს და სინჯალთ და ვაგემონეთ და წერტხულებს. ხუთქულიანი სისტემით ვაფასებთ. ერთი სული მაქვს, როდის გავიგებ, რომელი პიცა საუკეთესო. ჩვენი აზრით. მეც მაინტერესებს რეალურად. წავიდა. სული დატრიალდა ალბათ, ხვდებით და დავიწყოთ დაგემოვნება. მიდი, დაცხეთ, დაცხეთ. შეგახსენებთ, რომ ჰავარია ობიექტურად დაწეროთ ხულები. გაიზ, ანუ რომელი მოგეწონებათ მართლა და რამდენად, პირველივეზე არ მიაძღეთ, იმიტომ რომ მე შეიძლება ვეღარ დააგემოვნოთ გემრიელად. ამიტომ ორი ლუკმა და დაწერეთ ხულა. მაქსიმუმ 5 ქულა. რაღაცა соуსი არის, ბევრი ცოტა. აი, ოდენა უმეტი აქვს რა соуსი. სველი არის ძა. აი, რა. კეჩუპია თუ რაღაც ტომატი აქვს, რაღაც მე მარგარიტა ეგ ამარდო პომიდორის соуსი და. რავიზმაო. აუ, აი, ადგილზე რომ ჭანეთ ბევრად აღარ იქნება. თქვენ ყველ დღეს არის ვერაფერი. მე ვგზნობ. და სხვაშორის მე ცომი უნდა აღნიშნოთ, ცომიც მომწონს ძალიან. ცომი კარგია. ცომი არის ჰაიროვანი. მაგრამ ცოტა დაბლა ბევრი ცომია. ხო, ცოტა ბევრი არის. ხელი არ არის. ეს პიცა არის ბრალებს ხელობას, მაგრამ ჩემაზე მე მზად ვარ. მეც მზად ვარ. თქვი ხულა და მოიხსენი. მე ვიტყვი 3-ს. 3. ანუ იდეაში კაია. ამიტომ 4-5-ია 4-ს დავუწერ ყოველ შემთხვევაში. აი ეს ტომატი, ტომატმა ცოტა იმას აქვს. მე 4 ხულას დავუწერ ვიზუალიდან გამომდინარე. არ ვამბობ ამას. გემო და ბრეკატობა და სირბილი და ყველაფერი მე მომწონს ჩემი ბრეკატობიდან გამომდინარე. ეგრეგე მოიხსნა, იო, არ დარჩე. გამში გვაქვს 14 ხულა და გადავედით მეორეზე. ის ნახე, თვალები კიდე რა. ველოდება, შია კარ. დავიდე დააგემონეთ, ვა, ეს ხვანაი. ეს ოდნა, ოდნა უხეშია რა. მაგრამ ძალიან, ვაი, მიხელში ვერ ვიღებდო. ამიტომ ეს ეზადეა. რაღაცა გემოები თამაშობს. რაღაც ხვანაი და დამზადებული მარგარიტა ჯემია. გემოები თამაშობს. აი რაღაც აქვს იგი, ერთ გემოზე ვიგზავნი, გასხვავებული გემო. უკოლა არის აქ რა. ანუ პიცის მოყოლებს ძალიან უყვართ, რაც უფრო ეს რა, ამიტომია? ესეთი რბილი არ უნდა იყოს რა. მე გავბრაზდი. ამის კრასტი ჯობია და იმის გემო. ეს უფრო გემოთი ჯობს იმას რა. ზევიდან რასხია ვერ ხვდები. არა, ცუდი რა. მე მომწონს რა. ცუდი არ არის. ყველაფერი კაია. ზევიდან მე შევჭამ. ესე იგი, მე გემოთი ვამბობ რომ ძალიან კარგია. განსხვავებულია, ბევრი ყოლიცა აქვს ვიზუალურად რასაც ხედავ. მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ამივარდა ძალიან რბილი იყო, ამიტომ მე ძალიან სუბიექტურად ეს ანიშანსო პიცა არის თანხულიანი, მაგრამ სამკულავს წერ. პიცა ცუდი არ, კაი პიცა რა. ნორმალურზე კაი პიცა. მე გემოთი თუ დავწერ, ხუთგვარ დავწერ გემოთი მომ მე დაუწერდი სამფულას, ცოტა მეტიკური აქვს და სხვა გემოები აქვს, ანუ სხვა გემო აქვს, აპისის გემო მეგონი არა. აი ამას ჭამდით რაღაცა მეთქი რა არის, ფოტოს ჭამეთქი რა ხდება. იქიდან გამომდინარე, რომ ბიჭებმა სამი ქულები დაწერეს, გავზრდი და 4 ქულას დავწერე. 15 ქულა, გადავედით შემდეგზე. და ბოლო, მესამე და იმედი მაქვს არა გამარჯვებული, რადგან მესამეა იმიტომ. თუმცა რატომაც არა? თუმცა რატომაც არა ეს ოტო? აი მე ხელში ჩამადნა იოანე. ხო? ხელში ამ აპისში ჩამადნა ეხა. როგორ ხი ქულა ჩვენ მაქვს კონკურენტო ხუთი. აუ ამას დაჟე პილუსად სხვა გემოები აქვს. ძალიან გემრიელია. აი, ანუ ეხა მე ვიტყვი რა, ზომიერად ხელია, ზედმეტად ხელი არ არის. თან მყარია ხელთან ერთად. ეგ არის მნიშვნელოვანი წინაზე. ეგ მომივიდა. ჩვენ თუსაც ყველაზე მისაღები პიცა ესაა რა. მე აჯაბსან და ის გემოს გრძნობ. მაგრამ მე სწორია რა, ანუ ფორმა და ის პიცისთვის რაც აუცილებელია, სითხელე და ეს ისველე არის ყველაფერი და ამიტომ მეც დავუწე 5 ხულას. მე 5 ხულას დავუწე. მე 5 ხულას, აი, ძალიან გემრიელი იყო. მე 4 ხულას დავუწე. თან სველი იყო და თან ბევრი რაცაა ერთ შემოანიშნე ხონა არა. ეს უშველი ხალხის კენის პონტი არის. სუდი გემოჟე ხვდა ერთი და ეგ არ მომეწონა. სუდი გემო არა, უბრალოდ მე არ მისწონდა. თავიდან მე იყო რომ ვერ მივხვდი მეთქი რა შუაში, მაგრამ წავიდა რა გემონ გაატარა რა, რა ნეიტრალა. საინტერესო გულები დაიწერა. ეს არის უპირობო ლიდერი მეგობრებო. და ეხა გავიგეთ რამდენიმე წამში რომელი ვისი პიცა იყო. ესე იგი, რაც შეეხება გულებს, პირველი პიცა, რომელსაც დააგროვა 14 გულა, იყო იოანეს პიცა.
და ამჯერად დამეწერა იოანე გამარჯვებულის კვარტოდან პირდაპირ ბოლო ადგილზე გადავიდა. ყველაზე ცოტა ქულა იყო. მეორეზე მას გასული ყავი რა. აბა ქულა ვინ დაწერა? გადაახვიე ვიდეო რომ დაიდება. და ლაიქი გამოიწერე არხი და გადაახვიე იო. ფასდაკლებ მარგიშველა მოკლედ. მეორე პისამ დააგროვოთ 15 ქულა და მეორე იყო ნანას. და შესაბამისად მესამე ყველაზე ძვირიანი და ყველაზე გემრიელი ქულებით როგორც გადაწყდა იყო გიორგის პიცა და მოკლედ მიულოცოთ გიორგის და უსანძინოს იოანეს სრულიად შეხვდები. ჯოგი ჩინი მარგებელი. სამი ქულა დაუწერე ნანას და სამი ქულა დაწერა კიდე ვიღასთან არა. ხო და რამდენი რა დაიღო 15 ქულა. თავისთავად დაუწერა 5 დაუწერა ხო? ჩემი აზრით ჩვენი სანახებო ხაჭაპურს ვერ შეედრება ვერანაირი ვითომ ხაჭაპურები ანუ პიცები. ან თუ ხაჭაპურში უკეთავენ იქ პლუს ერთი პიცაც, ორი პიცაც. შემოგზავნილია მე მგონი. მოდი გადავიდეთ სასჯელზე მეგობრებო, რომელიც თქვენ უკვე იცით, მაგრამ ჩვენო მეგობრებო არ იციან, იმიტომ რომ არ გითხავს ნანამისის ხოლოდ აიხვიეიო. მოგიბრძანებ სასჯელს და მე ჩვენ და ჩვენი გამომწერები და მაყურებლები ერთად დავესწრებით ამ პროცესს. ჩვენ ისე მე დავიჩაგდე რა. ო ისე იოანე დაიჩაგრა. მოიხსენი. What? Თევზე ულებები არ მევასება და პირველად სინჯავს ვაშორის აი თევზ პიცას. აბა როგორია? ბედნიერები ხართ რომ სუნი არ გწევთ. კაია. შეიძლება კარგიც იყოს, არ ვიცი. აი ომიდური სოუსთან ერთად. არფი შუაში არა, აი თევზი მენა ამას და აი გემოში არფი შუაში არა. ცალკე თევზის გემო მაქვს, ცალკე პიცა, ცალკე ისა, ცალკე ისა. თუ გინდა Red Bull შემოგაშველებ და გადაასხი კიდე და ვაფშე სხვაგან იქნები. პიცის ჭამაა. ეგ არის მეგობრებო, მე კი ის გადამჩენია რომ შეგახსენოთ. გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, დააჭიროთ ლაიქს ამ ვიდეოზე და დაგვიწეროთ კომენტარებში რა გავტესტოთ შემდეგი ან ვის დავადგეთ ამბიზე. პროტეინი პიცა ხوار გამოუშვა. ბიზნეს იდეას დაიბადა. არ დაგავიწყდეთ შემოგვიერთეთ Discord server-ზე, ვისაც გაქვთ Discord-ი. ასევე გამოიწერეთ GD Squad-ის არხი და შემდეგ ვიდეომდე. დროებით. არს. დასაფასებელი როგორ გითხრა, ისე გავაკეთოთ რა პიცა. პიცა. იუ მოთხინაა რა ეს. რომელსაც იმ ადამიანთან ერთად შევასებ. Всё уж пасё шу комбау дива. Ну что? Ты папа пицца? Да, и голова пицца. Эгуска арари.